უკრაინაში კი ომი გრძელდება, დილიდან ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე საჰაერო განგაშის ხმა ისმოდა. სარაკეტო და საჰაერო დარტყმების საფრთხე 2 საათს გაგრძელდა. ბელარუსიდან ჰაერში აფრინდა რუსული ავიაგამანადგურებელი მიგ-31. აფეთქებების ხმა ისმოდა ხარკოვში. ადგილობრივი ხელისუფლება მოქალაქეებს თავშესაფრებში გადასვლისკენ მოუწოდებდა. მანამდე რუსეთმა სუმის რეგიონზე მიიტანა იერიში. უკრაინული მედიის ცნობით ქვეყნის საჰაერო თავდაცვის სისტემამ რუსი სამხედროების სამიზნეები გაანადგურა. რეგიონში 80-მდე აფეთქების ხმა გაისმა. გავრცელდა ცნობები, რომ რუსეთის არმიამ რეგიონის 5 დასახლებას გაუხსნა ცეცხლი, დაზიანდა 1 კერძო სახლი და 1 კორპუსი. გენერალური შტაბის ცნობით ოკუპანტების ძირითადი ძალისხმევა მიმართულია შეტევითი ოპერაციების ჩატარებაზე კუპიანსკის, ლიმანის, ბახმუტის და ავდეევკის მიმართულებებით.